Ჟიული შარტავას მიერ შექმნილი ნაშრომები უნიკალური შრიფტით გამოიცემა. Აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების და კულტურის სამინისტრომ და ეროვნული გმირის ჟიული შარტავას საზოგადოებამ შარტავას პოლიგრაფიული შრიფტის პრეზენტაცია გამართა. Მისი უნიკალური შრიფტი მურმან გელენიძემ შექმნა. ღონისძიებას აფხაზეთის განათლების სამინისტროს წარმომადგენლები და ჟიული შარტავას საზოგადოების წევრები ესწრებოდნენ. Polygraphy Shifty, Julie Shartava, Romelis Autori Gahta, Murva Gelinze, Da Romelis Kamuik and Bashemdom, Julie Shartavas, Mir Sheknili, Politikuri Tru Swa, Kirebulebis, Natarmobis, Gamosatsemata, Gamosemas, Shemgomshi, Chenwak, Quatmoda Parakeba, Politekuru Institutis, Rectoratan, Chenzarum Bibliotekastan, Das Natarmobi Hilaven. Shook, so good, one, Momoval Celsius.